ევროპარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის საქართველოს ყოფილ პრემიერმინისტრს ვანო მერაბიშვილს პოლიტიკურ პატიმრად მოიხსენიებს და საქართველოს მთავრობისგან მის გათავისუფლებას მოითხოვს. Документис текстში მითითებულია, რომ ევროპარლამენტი მხარს უჭერს რა ასოცირების შეთანხმების ინიცირებას, მიიჩნევს, რომ ამ პროცესის წინაპირობა უნდა იყოს საქართველოს ხელისუფლების მიერ ხელშესახები პროგრესი კანონის უზენაესობის სფეროში. Ეს გულისხმობს ვანო მერაბიშვილის და სხვა პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლებას და მომავალი საპრეზიდენტო არჩევნების ევროპული სტანდარტებით ჩატარებას. ევროპარლამენტი მოუწოდებს კომისიას სასწრაფოდ დააყენოს ზემოხსენებული წინაპირობის გათვალისწინების საკითხი და შეიმუშაოს კრიტერიუმები, რომელთა მიხედვითაც შეფასდება ამ მიმართულებით მიღწეული პროგრესი. Საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის მიერ მიღებულ დოკუმენტს ევროპარლამენტის პლენარულ სხდომაზე განიხილავენ. Გადაწყვეტილებას დაესწრება თუ არა 17 ოქტომბერს 12 საათზე სასამართლოს სხდომას ვანო მერაბიშვილი ხვალ მიიღებს. Ამის შესახებ ყოფილი პრემიერმინისტრის ადვოკატმა საპყრობილეში თავისი დაცვის ქვეშ მყოფთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. გიორგი ჩივიაშვილის თქმით, ბრალდების მხარემ მოწმის სახით წინასწარ 3969 ადამიანი უკვე დაკითხა და ახლა უცნობია სასამართლოს სხდომაზე მათგან კონკრეტულად ვის გამოიძახებენ. Ჩივიაშვილი აცხადებს, რომ პროკურატურა შეჯიბრებითობის პრინციპს არღვევს და დაცვის მხარეს არათანაბარ პირობებში აყენებს. ბრალდება აპირებს 3969 მოწმის დაკითხვას. ჩვენ წინა პროცესზე შევთანხმდით, რომ პროკურატურა წინასწარ გვეტყოდა იმ მოწმეთა სიას, რომლის დაკითხვასაც განახორციელებდა შემდეგ პროცესზე. მიუხედავად ამ დანაპირების, პროკურატურა არ ასრულებს როგორც ჩანს ამას, მან ამ წუთამდე კიდევ არ ვიცით ვის დაკითხვას აპირებს. დამერწმუნებით, შეუძლებელია 3969 მოწმის წინასწარ ძიებაში მიცემული ჩვენების ზეპირად ცოდნა. შესაბამისად, პრაქტიკულად დაცვარჩება ისეთ სიტუაციაში, როდესაც მთლიანად დარღვეულია შეჯიბრობითობის პრინციპი. კანონში არსად არ არის ჩანაწერი, რომ ვალდებულია პროკურატურა, რომ მან წინასწარ უთხრას დაცვას მოწმეთა შესახებ. მაგრამ აქვე წერია, უნდა იყოს დაცული თანასწორობა და შეჯიბრობითობის პრინციპი. დაცვის მხარემ პროკურატურას გონივრული რაოდენობის დასაკითხი მოწმეების შესახებ ინფორმაციის წინასწარი მიწოდება წინას სხდომაზეც თხოვა. მაშინ პროკურორმა ნათია სონღულაშვილმა განაცხადა, რომ ბრალდება შეეცდებოდა კეთილი ნება გამოეჩინა და დაცვის მხარეს სიას წინასწარ მიაწვდიდა, რაც პროკურატურამ არ შეასრულა. გიგი უგულავასა და დავით კეზერაშვილის საქმის არსებითი განხილვა საქალაქო სასამართლოში დღეს დასრულდა. ბრალდების მხარემ მოწმეთ საქართველოს ყოფილი პრემიერმინისტრი ნიკა გილაურიც გამოიძახა. მან ჩვენება რიყის გასხვისების ეპიზოდზე მისცა 2006 წელს, როდესაც რიყის ტერიტორია გასხვისდა, გილაური ფინანსთა მინისტრი იყო. სახელმწიფო ბიუჯეტიდან თბილისის ბიუჯეტში გადასარესხი თანხის ოდენობა სწორედ იმ დროს გაიზარდა. გილაური ამბობს, რომ თბილისის ბიუჯეტის დამტკიცება ყველა პროცედურის დაცვით მოხდა. გიგი უგულავას თქმით კი არ შეიძლება პროკურატურა კოლეგიური და არჩევითი ორგანოების გადაწყვეტილებას აფასებდეს. ტენდერის თუ აუქციონის დამთავრების, კონკურსის დამთავრების შემდეგ არქიტექტურული კონკურსი როცა მიდიოდა, მაშინ ფონდი ქართო არქიტექტურულ კონკურსში, იმიტომ რომ ეს მართლაც ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილია თბილისში, იყო ჩართული. როდესაც დაკითხა პროკურატურამ, რავი, დაახლოებით 150 მოწმე, ეს დეტალი რატო გამორჩა? იმიტომ გამორჩა, რომ ფონდი ქართო მაშინ უნდა დაეკითხა ნახევარი დღევანდელი უკვე მთავრობის წევრები, მათ შორის მთავრობის თავმჯდომარე, იმიტომ რომ ფონდი ქართო მას ეკუთვნის. არანაირი კრიმინალი მასში არ არის, ისე როგორც არც ერთ სხვა კომპონენტში ამ საქმეს. მაგრამ თვითონ პროკურატურის დამოკიდებულებაზე ლაპარაკობ. რაც ყველაფერი, რაც ბიუჯეტში გაწერილია, პარლამენტის მიერ დამტკიცებულია, ის თანხები დაიხარჯა მაშინაც, ის თანხები იხარჯება ეხლაც. რატომღაც მაშინ დახარჯა თანხაზე, რომელიც არის სრულიად ყველა პროცედურა დაცული. აბსოლუტურად ყველა პროცედურა დაცულია. კითხვა სვავს პროკურატურა, რატო დახარჯა თბილისის მერია. თუ იქნება მიზნობრიობა ჩემს მოვალეობაში, თბილისს აქვს თავის საკრებულო, რომელიც ბიუჯეტის მიზნობრიობას განსაზღვრავს. ცენტრალური ბიუჯეტის და ცენტრალური მთავრობის საქმეა გამოყოს ტრანსფერი. აი სიამბლეში, აი ეს არის ჩემი აზრით საკმაოდ არადამადასტურებელი კითხვა, რაც დღეს პროკურატურამ დამისვა. გიგი უგულავასთან ერთად რიყის ტერიტორიის გასხვისებასა და ტელეკომპანია იმედის მითვისების საქმეში ბრალდებულია დავით კეზერაშვილიც, რომელიც გუშინ საფრანგეთში დააკავეს. ადვოკატები ამბობენ, რომ მათთვის კეზერაშვილის დაკავების ყველა დეტალი ცნობილი არ არის და ექსტრადირებასთან დაკავშირებით საქართველოს პროკურატურის მიერ საფრანგეთში მოთხოვნის გაგზავნას ელოდებიან. დღეს პროკურატურამ ვერ შეძლო წარმოედგინა რაიმე დოკუმენტი
მის დაკავებასთან დაკავშირებით, რაც მოსამართლემ მოითხოვა, თუ ჰქონდა რაიმე ოფიციალური დოკუმენტი პროკურატურას. ეს არ ჰქონდა ესეთ დოკუმენტი წარმოდგენილი და შესაბამისად მან თქვა, რომ ჯერჯერობით ესეთ დოკუმენტი მათ არ აქვს. ამ შემთხვევაში უფრო მნიშვნელოვანია ის პროცედურები, რომელიც მომავალში უნდა განხორციელდეს და ეს დაიწყება რამოდენიმე დღეში სავარაუდოდ. ზოგადი კავშირები, რა თქმა უნდა, არსებობს, მაგრამ მთლიანობაში ჯერჯერობით ამ შემთხვევაში ჯერია საქართველოს პროკურატურაზე მან უნდა გადააგზავნოს მოთხოვნა, რამდენად დაადასტურებენ და დაასაბუთებენ ისინი ექსტრადიციის ანუ გადმოცემის აუცილებლობას. საფრანგეთის სასამართლო ხვალ დავით კეზერაშვილის საქმეს კიდევ ერთხელ განიხილავს. თავდაცვის ყოფილ მინისტრს შესაძლოა გირაო შეეფარდოს. კეზერაშვილი გუშინ ქალაქ ნიცაში თბილისისა და პარიზის ინტერპოლის ბიუროების თანამშრომლობის შედეგად დააკავეს. იგი ინტერპოლის წითელი ცირკულარით არიძებნებოდა. გუშინ სასამართლომ მას 40-დღიანი პატიმრობა შეუფარდა, თუმცა ადვოკატები მის გათავისუფლებას არ გამორიცხავენ. იხილება ეკალაციის საკითხები, ჩვენ ველოდებით დამატებით დეტალებს, რომელსაც მოგვასწრებენ ჩვენ უცხოელი კოლეგები ან ადვოკატები, რომლებიც იქ წარმოადგენენ კეზერაშვილის ინტერესებს და ამ საკითხთან დაკავშირებით სპეციალურად გავაკეთებთ განცხადებას. პარესკო შესაძლოა ის გათავისუფლონ საბოლოო შესაძლო. საქართველოს პროკურატურა საფრანგეთს კეზერაშვილის ექსტრადიციის მოთხოვნით მიმართავს. იუსტიციის მინისტრი კი ფრანგ კოლეგებს მადლობას უხდის. თავარმა პროკურატურამ უკონდა წარადგინოს მასალები იმ სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით, რაც არის აქ აღძრული. მეც მივმართე გუშინ იუსტიციის მინისტრს საფრანგეთში მადლობის წერილით, რომ ამგვარი კარგი თანამშრომლობის მაგალითი აჩვენა ჩვენმა ორმა ქვეყანამ ამ სისხლის სამართლის საქმეზე და ჩვენ რა თქონდა ვიჩქარებთ იმისთვის, რომ ამ 40 დღეში საექსტრადიციო პროცედურები დასრულდეს. დავით კეზერაშვილს ბრალად განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქრთამის აღება, ფულის გათეთრება და გადასახადების დამალვა ედება. თბილისის მერი ამბობს, რომ ყველა მსგავს შემთხვევაში საფრანგეთმა საქართველოს სახელმწიფოს ექსტრადიციაზე უარი უთხრა. ზათო კეზერაშვილი არის ჩემი მეგობარი და ჩვენი მეგობრობა არ დაწყებულა. არც პოლიტიკით და არც პოლიტიკით არ დამთავრდება. მე დეტალებურები არ ვიცი და არ შემიძლია თქვა საფრანგეთის სასამართლო ექსტრადიციაზე რა გადაწყვეტილებას გამოიტანს, თუმცა ანალოგიის პრინციპით შემიძლია ვიმსჯელო, რომ ყველა ასეთ შემთხვევაში სასამართლომ უარი უთხრა საქართველოს სახელმწიფოს ექსტრადიციას. საქართველოს თავდაცვის ყოფილი მინისტრის დაკავებას გავლენიანი ფრანგული გამოცემა ლემონდი ეხმაურება. გამოცემა აღნიშნავს, რომ ორი ქვეყნის სამართალდამცავების თანამშრომლობა ისლამისტების თემას უკავშირდება. თავდაცვის ყოფილ მინისტრს ბრალი ფულის გათეთრებაში, გადასახადების დამალვასა და კორუფციაში ედება. მისი დაკავება საპრეზიდენტო არჩევნებამდე ორი კვირით ადრე ორ ქვეყანას შორის სამართალდამცავი ორგანოების მჭიდრო თანამშრომლობის ნაწილია. თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა საქართველო 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ისრაელის პასპორტის გამოყენებით დატოვა. ახალი ხელისუფლების მაღალჩინოსნების განცხადებით მსგავსი ტიპის დაკავებები ქვეყანაში არაპოლიტიკური ნიშნით, არამედ სამართლიანობის აღდგენის მიზნით ხდება. საქართველოს ყოფილი პრემიერმინისტრის ვანო მერაბიშვილის დაბატიმრების შემდეგ დავით კეზერაშვილი მეორე მნიშვნელოვანი ფიგურაა, რომელსაც მართლმსაჯულება შეეხო. ნაციონალური მოძრაობა შინაგან საქმეთა სამინისტროს სასჯელ აღსრულების მე-17 დაწესებულების ყოფილი დირექტორის ცემის მიჩქმალვის მცდელობაში ადანაშაულებს. აკაკი მინაშვილის ინფორმაციით, გაგა ჩხაიძე, ლევან კვარაცხელია და გიორგი გუდაძე ლაშა ბრეგვაძეს აიძულებდნენ ბაჩო ახალაიასთვის ეგინებინა. ნაციონალური მოძრაობის განცხადებით მოძალადეებს კავშირი ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდებთან ჰქონდათ და ციხის ყოფილი უფროსის ცემის ამსახველი ფოტო სოციალურ ქსელში თავად გაავრცელეს. ძალიან სამწუხაროა ის, რომ ეს ფაქტი მოხდა შაბათს და გუშინდლამდე, ამაზე საუბარი არ იყო, გუშინდლამდე შინაგან საქმეთა სამინისტროს არავითარი რეაგირება არ მოუხდენია და შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა მცდელობა მიეჩქმალა ეს საზარელი ფაქტი. ვარდების რევოლუციის შემდეგ ეს არის პირველი აშკარა და ცინიკური გალაშქრება კრიმინალური სამყაროს, კრიმინალური ავტორიტეტების მხრიდან სახელმწიფოსა და სახელმწიფო ინსტიტუტების წინააღმდეგ. ეს არის ქართული ოცნების სამართლიანობის აღდგენა, როდესაც კრიმინალები იწყებენ პალაჟენიის, ეგრეთ წოდებული პალაჟენიის აღდგენას.
შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით, ლაშა ბრეგვაძის ცემის ფაქტზე სამი პირია დაკავებული და ძალადობის ფაქტზე გამოძიება მიმდინარეობს. ბრალდების დამტკიცების შემთხვევაში მათ 4-დან 6 წლამდე თავისუფლების აკვეთა ემუქრებათ. ლაშა ბრეგვაძე სასჯელ ახსრულების სისტემაში თანამდებობაზე 2006 წლიდან მუშაობს, როდესაც მას ბაჩო ახალაია ხელმძღვანელობდა. შემდეგ ის სასჯელ ახსრულების მე-17 დაწესებულების უფროსი იყო. საქართველოში კონსტიტუციური ცვლილებების პროექტთან დაკავშირებით ვენეციის კომისიის დასკვნა გამოქვეყნდა. კომისია ცვლილებების პროექტს უკან გადადგმულ ნაბიჯად აფასებს. ამ ცვლილებების თანახმად საკონსტიტუციო უმრავლესობა 3/4 ნაცვლად 2/3 ხდება. ამჟამად საპარლამენტო უმრავლესობა, რომელსაც პრემიერი ივანიშვილი აკონტროლებს, 98 დეპუტატისგან შედგება. უმცირესობიდან პარლამენტის კიდევ რამდენიმე წევრის გადაბირების შემთხვევაში მართველი ძალა შეძლებს ერთპიროვნულად შეცვალოს კონსტიტუცია. მოქმედი პროცედურის აღდგენა პარლამენტის წევრთა 2/3 მიერ ხმის მიცემით დამაკმაყოფილებლად ვერ ჩაითვლება. 2010 წელს ამ პროცედურის შეცვლის პროექტის განხილვისას ვენეციის კომისია მიესალმა რეფორმას და აღნიშნა, რომ ის საკონსტიტუციო სტაბილურობის დაცვას უზრუნველყოფს. ორჯერ კენჭისყრის შეზღუდვის გაუქმება 2/3 უმრავლესობის აღდგენასთან ერთად შეიძლება განხილულ იქნას როგორც უკან გადადგმული ნაბიჯი. საპარლამენტო უმცირესობა კვორუმის დაწევის წინააღმდეგია. ჩიორა თაქთაქიშვილის თქმით, ვენეციის კომისიამ კაფიოთ მიუთითებს ხელისუფლებას, რომ უმცირესობის წევრებსაც მიეცეთ შესაძლებლობა გავლენა მოახდინონ კონსტიტუციის ცვლილებაზე. არ არსებობს საქართველოს მიმართ ვენეციის კომისიის არცერთი წინა დასკვნა, სადაც ასეთი ტერმინოლოგია იქნებოდა ნახმარი, ასეთი სიმკაცრით იქნებოდა საკუთარი პოზიცია დაფიქსირებული. შესაბამისად, ეს არის ძალიან კონკრეტული მითითება ხელისუფლების მიმართ, რომ მათ ხელი აიღონ იმაზე, რომ ოპოზიციას აღარ შეეძლოს ზეგავლენა მოახდინოს ქვეყანაში კონსტიტუციის ცვლილებაზე. უმრავლესობის წარმომადგენლები ვენეციის კომისიის დასკვნას ნაწილობრივ ეთანხმებიან. ვახტანგ ხმალაძის თქმით, ნაციონალურ მოძრაობას ეშინია, რომ კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანას ვეღარ გააკონტროლებს. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლობა პარლამენტში ხედავს, რომ სულ რაღაც 2-3 ხმა საჭირო იმისათვის, რომ კონსტიტუციაში შეტანილ იქნეს ცვლილებები. მათ ეშინიათ ამ 2-3 ხმის დაკარგვის. და ამიტომ ითხოვენ, რომ 3/4 ხდებოდეს, რათა ისინი უკვე საფუძვლიანად აკონტროლებდნენ კონსტიტუციაში ცვლილების შეტანას. არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც კონსტიტუციის პროექტზე მუშაობენ, ვენეციის კომისიის დასკვნას ეთანხმებიან. ნებისმიერი ცვლილება, რომელიც შევა კონსტიტუციაში, მნიშვნელოვანია, რომ ითვალისწინებდეს ყველა ჩართული მხარის პოზიციას, ყველა პოლიტიკური ძალის პოზიციას, რომელიც წარმოდგენილი არის პარლამენტში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ უზრუნველყოთ და ვფიქრობ, რომ ქორუმის დაწევა იყო უკან გადადგმული ნაბიჯი. ვენეციის კომისიამ საქართველოს ხელისუფლების მიერ შემუშავებული საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტის შესახებ საკუთარი შეფასება 11-12 ოქტომბრის სესიაზე დაამტკიცა. გამყოფ ხაზთან მდებარე სოფლების საჭიროებები დროებითმა სამთავრობო კომისიამ განიხილა. ინფრასტრუქტურის სამინისტროში მიმდინარე სხდომაზე ოკუპირებული სოფლების გაზიფიცირებისა და სარწყავი არხების რეაბილიტაციის საკითხები განიხილეს. სხდომის დაწყებამდე იუსტიციის მინისტრმა განაცხადა, რომ ოკუპირებულ ტერიტორიასთან მდებარე მიწების ნაწილი დაურეგისტრირებელია და უახლოეს მომავალში მოსახლეობა მათ საკუთრებაში მიიღებს. საჯარო რეესტრმა, იუსტიციის სამინისტროს სიგმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ საზღვისპირა სოფლებში, იქ სადაც მოსახლეობას არ აქვს დარეგისტრირებული საკუთარი მამაპაპეული მიწები, აღრიცხოთ ეს მიწები სწრაფი ტემპით და იქ სადაც არის საშუალება, რომ დარეგისტრირდეს სწრაფ რეჟიმში, მოხდეს საკუთრების უფლების რეგისტრაცია. გაზიფიცირების გრაფიკი გაკეთდა და 6-თვიან ვადაზე გაიწერა 38-ვე სოფელში, როდის უნდა მოწესრიგდეს და იქსელოს და შეყვანილი იქნას გაზი მოსახლეობაში. შეშეთ უზრუნველყოფის საკითხები გადაწყდა. რეინტეგრაციის მინისტრი აცხადებს, რომ მავთულ ხლართების გაბმის პროცესი ამ დროისთვის შეჩერებულია. პაატა ზაქარეიშვილის თქმით, საოკუპაციო ხაზის გადმოწევის პრევენცია საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერით უნდა მოხდეს.
მართლმადიდებლობის პრევენცია ეს მარტო საქართველოს არ ეხელწება, ეს არის საერთაშორისო თანამეგობრობის ხარდაჭერით. ჯერჯერობით ჩანს, რომ პროცესები შეჩერებულია. ჩვენ არ ვიკვებ დიდი ილუზიებით, იმედი გვაქვს პროცესები შეჩერება გაგრძელდება, მაგრამ რუსეთსგან ყველაფერი მოსალოდნელია. ჩვენ დღის წესრიგს ვერ უნდა მართავდეს რუსეთის მიერ გახორციელებულ რაღაც ღონისძიებას. ჩვენ უნდა ჩვენ ხალხს მიხედოთ ნებისმიერ პირობებში. კომისიის სხდომის შემდეგ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს საქართველოს მისიის დირექტორს შეხვდა და მასთან ერთად ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებული ვითარება განიხილა. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო, რადგან გავეცანი იმ პრობლემებს, რაც ახლა ოკუპირებულ ტერიტორიებზია შექმნილი. USAID-ი ბევრ პროექტს ახორციელებს ამ სოფლებში და საჭიროების შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ დამატებითი რესურსებიც გამოვყოთ. მნიშვნელოვანია, რომ ეს კომისია აგრძელებს მუშაობას და ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებული სოფლების პრობლემების გადაჭრას ვცდილობთ. საქართველოს ვილნიუსის სამიტზე დასასწრებად ოფიციალური მიწვევა მიიღო. აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელებს ვილნიუსის სამიტზე დასასწრებად მოსაწვევები ლიტვის საგარეო საქმეთა სამინისტრომ გადასცა. საქართველოდან სამიტზე 8-კაციანი დელეგაცია გაემგზავრება, რომელსაც პრეზიდენტი უხელმძღვანელებს. საგარეო უწყება დარწმუნებულია, რომ სამიტისთვის საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი იქნება. არის ასეთი ფორმულა: სახელმწიფოს მეთაური პლუს ორი ადამიანი და შემდეგ ხუთკაციანი დელეგაცია. ეს არის ის რაოდენობა, რაც არის მიწვეული ოფიციალურად. ჩვენ დელეგაციის შემადგენლობა, ასე ვთქვათ, სამუშაო დონეზე გადაწყვეტილი გვაქვს, მაგრამ ვინ იქნება მთავარი პირი საქართველოს მხრიდან, ეს ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, ცნობილი არ არის. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ მეორე ტური არჩევნები საჭირო არ იქნება და პირველ ტურში გიორგი მარგველაშვილი, ქართული ოცნების კანდიდატი, გაიმარჯვებს. პრეზიდენტი, ვინც იქნება იმ დროისთვის პრეზიდენტი, როდესაც ვილნიუსის სამიტი ჩატარდება, წარადგენს როგორც ასეთი თავის ქვეყანას ამ პარაფირების პროცესისთვის. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ვთქვი, ეს არის სუფთად ძალიან ფორმალური საკითხი, ევროკავშირი იცით თქვენ, რომ ამ მიმართულებით ძალიან მკაცრია. შესაბამისად მიიღებს ის პრეზიდენტი მონაწილეობას, რომელიც იმ დროისთვის იქნება პრეზიდენტი. ვილნიუსის სამიტზე, რომელიც 28-29 ნოემბერს გაიმართება, ასოცირების ხელშეკრულების პარაფირება მოხდება. საქართველოს რეფორმების ასოციაციის წევრის ელენე ხოშტარიას თქმით, უმჯობესი იქნება, თუ ვილნიუსში შერეული დელეგაცია ჩავა. ერთი, ეს არის უშუალოდ ევროინტეგრაციის თვალსაზრისით ხარისხობრივად ახალი ეტაპი ჩვენ ინტეგრაციაში. ეს არის როგორც ვაჭრობის თვალსაზრისით გადადგმული უფრო მნიშვნელოვანი ნაბიჯი, ეს არის ვიზების გამარტივების თვალსაზრისით, ანუ ეკონომიკურად ყველა მხრივ, პოლიტიკურადაც ყველა მხრივ, ეს არის გაღრმავება ჩვენი ინტეგრაციული პროცესის. მე ვისურვებდი, რომ ამ სამიტზე ჩასულიყო შერეული დელეგაცია. ეს იქნებოდა ერთი გზავნილი, რომ ამ საკითხზე საქართველო არის კონსოლიდირებული მიუხედავში და განსხვავებებისა, და მეორე, ეს იქნებოდა ძალიან სამართლიანი აღწერა იმ ისარო ორივე მთავრობას მაქვს მართლაც აქვს ძალიან დიდი დამსახურება ამ პროცესში. ტელეკომპანია რუსთავი 2, ტაბულა, მაესტრო, რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაცია, რადიო ევროპა პლუსი და ქართული რადიო კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას სასამართლოში უჩივიან. მაუწყებლები კომისიის 23 სექტემბრის გადაწყვეტილების გაბათილებას ითხოვენ. ამ დოკუმენტის მიხედვით, მედია საშუალებები ვალდებული არიან კომისიას მიაწოდონ დეტალური ინფორმაცია დამფინანსებლების, მათ შორის რეკლამის ყველა დამკვეთის შესახებ. ბრძანების თანახმად, ყველა დამკვეთის შესახებ ინფორმაცია გასაჯაროვდება. თუმათი შეკვეთის ღირებულება 7000 ლარს აჭარბებს. მაუწყებლები აღნიშნულ მოთხოვნას უსამართლობად მიიჩნევენ. კომუნიკაციის მარეგულირებელი კომისია აბსოლუტურად განსხვავებულ რეგულაციას აწესებს და მე ჩემი, როგორც ამ შემთხვევაში იურისტის აზრით, ცდება კანონმდებლის მიერ დადგენილ ჩარჩოებს და პრაქტიკულად ახალ კანონმდებლად გვევლინება და ითხოვს ჩვენგან არა მხოლოდ, ასე ვთქვათ, სახელდებას იმ კონტრაქტორების, ვინც 7000 ლარზე მეტი დახარჯა ჩვენს, ასე ვთქვათ, ტელევიზიაში როგორც რეკლამის გამთავსებელმა, არამედ დეტალურად კონტრაქტების მიწოდებას, რამდენი გადაიხადეს, რაში გადაიხადეს, რაც იდენტიფიცირებას ხდის ჩვენს კომერციულ საიდუმლოებას. ეს ბუნებრივია ჩვენ გვაზიანებს და თან სერიოზულად, იმიტომ რომ ყველა ჩვენს კონკურენტს ეწოდინება ჩვენი, ასე ვთქვათ, სატარიფო პოლიტიკა. მოსარჩელი მხარე მივიჩნევთ, რომ
ის ინფორმაცია, რომელიც გადაგზავნეს გვალვდებულებს კომუნიკაციის ეროვნული კომისიისას გადაწყვეტილება წინააღმდეგობაშია მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონის 70-ე მუხლთან, რომლის საფუძველზე თავადაც გადაწყვეტილებაა გამოცემული. ის დეტალური ინფორმაცია, რომელიც უნდა გადაიგზავნოს კომისიაში და რომელიც 7 დღის ვადაში ექვემდებარება გასაჯაროებას, ძალიან ხშირ შემთხვევაში შეიცავს კომერციულ საიდუმლოებას. დეტალიზებული ინფორმაცია ასევე ხშირ შემთხვევაში შეიცავს იმ მესამე პირების პერსონალურ მონაცემებს, რომელთაც ეს ინფორმაცია ეხება. ინფორმაციის ამგვარი დეტალიზაცია მაუწყებლების მხრიდან მოითხოვს უფრო მეტი რესურსის ჩართვას და უფრო მეტი რესურსის გამოყენებას, რაც თავისუფლად არ არის მოსახერხებელი ასეთი მაუწყებლისთვის. კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში აცხადებენ, რომ ისინი ინფორმირებული არიან მაუწყებელთა მოთხოვნების შესახებ და არგუმენტირებული დიალოგის შემთხვევაში მზად არიან შეცვალონ გადაწყვეტილება. კომისიის გადაწყვეტილებით მაუწყებლებს დაევალათ კვარტალში ერთხელ ამ ფინანსური გამჭვირვალობის უზრუნველსაყოფად გარკვეული ინფორმაციის წარმოდგენა. კომისია მზად არის დისკუსიისთვის და დიალოგისთვის და ასევე მზადყოფნას გამოთქვამს არგუმენტირებული პოზიციების არსებობის შემთხვევაში გადაწყვეტილების გადახედვას. კომუნიკაციების კომისიის მიერ გამოცემული ბრძანება უკვე ძალაშია შესული, თუმცა მაუწყებლები არაპირებენ მისი მოთხოვნების შესრულებას. მათ სარჩელის უზრუნველყოფის მიზნით სასამართლო განაჩენის გამოცხადებამდე აღნიშნული დოკუმენტის მოქმედების შეჩერება მოითხოვეს. უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი, მიიღებს თუ არა წარმოებაში მაუწყებლების სარჩელს თბილისის საქალაქო სასამართლო. რუსეთის სახელმწიფო ტელევიზიით 25 წლის მოსკოველის მკვლელობაში ეჭმიტანელის ცემის კადრები გავრცელდა. კადრებში ჩანს, თუ როგორ აყენებენ ფიზიკურ შეურაცხყოფას რუსი სამართალდამცველები აზერბაიჯანული წარმოშობის ორხან ზეინალოვს და შემდეგ რუსეთის ფედერაციის შინაგან საქმეთა სამინისტროში გადაჰყავთ, სადაც ეჭმიტანილს მინისტრის წინაშე წარადგენენ. აზერბაიჯანის მკვიდრმა ორხან ზეინალოვმა დაკავების შემდეგ დანაშაული აღიარა. მოსკოვში მომხდარ მკვლელობას მასობრივი ანტიმიგრანტული გამოსვლები და არეულობები მოყვა. შეტაკებების შედეგად 20-მდე ადამიანი დაშავდა, 400-ზე მეტი კი დაკავებულია. მეორე დღეს პოლიციამ საბითუმო ბაზარი ალყაში მოაქცია და 1000-ზე მეტი მიგრანტი დააკავა. საბერძნეთის პარლამენტში დღეს გამართული კენჭისყრის შედეგად პარტია ოქროს განთიადის ექვსდეპუტატს იმუნიტეტი შეუჩერდა, რაც საბერძნეთის სამართალდამცავ ორგანოებს დეპუტატების მიმართ სამართლებრივი დევნის დაწყების საშუალებას მისცემს. აღსანიშნავია, რომ პარტიის რამდენიმე დეპუტატი დაკავებულია. ოქროს განთიადის საქმიანობით სამართალდამცავები მას შემდეგ დაინტერესდნენ, რაც გასულ თვეს პარტიის აქტივისტი, ანტიფაშისტი მუსიკოსის, პავლოს ფისასის მკვლელობის გამო დააკავეს. გამოძიების მტკიცებით, ოქროს განთიადი დაახლოებით 30-მდე კრიმინალურ საქმესთან არის დაკავშირებული. მკვლელობას საბერძნეთში დიდი გამოხმაურება მოყვა. გაიმართა ანტიფაშისტური დემონსტრაციები. ზოგიერთი პოლიტიკოსი ოქროს განთიადის აგზავნასაც ითხოვდა. ოქროს განთიადი რეიტინგებით მესამე პარტიაა საბერძნეთში. მან გასულ წელს პარლამენტში 18 ადგილი მოიპოვა. პარტია ულტრამემარჯვენე და ექსტრემისტული ლოზუნგებით გამოირჩევა. ჟენევაში ირანის ბირთვულ პროგრამაზე მოლაპარაკება ამ დრომდე გრძელდება. როიტერის ინფორმაციით, მკაცრი ეკონომიკური სანქციების გაუქმების სანაცვლოდ ირანულმა მხარემ გამოხატა მზადყოფნა წავიდეს კომპრომისზე ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებით. ცნობილია, რომ ირანის დელეგაციამ მოლაპარაკების მონაწილეებს თავისი გეგმა წარუდგინა, თუმცა დეტალური ინფორმაცია ამ გეგმის შესახებ არ ვრცელდება. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადებით, მათ ამერიკის დელეგაციასთან ჰქონდათ შეხვედრები და ორ ქვეყანას შორის არსებული პრობლემები განიხილეს. თეთრი სახლის ადმინისტრაციის თქმით, ეკონომიკური სანქციების შესახებ შეთანხმება დამოკიდებულია იმაზე, თუ რა შეთავაზებებს გააკეთებს ირანული მხარე. მოლაპარაკების შემდეგი ეტაპი ნოემბერში იგეგმება. აღსანიშნავია, რომ ჟენევის შეხვედრა 6 თვიანი პაუზის შემდეგ გაიმართა.